პირველი სამედიცინო რადიო ყოველ ოთხშაბათს 18 საათზე წარმოგიდგენთ საავტორო გადაცემას ავერსის კლინიკა გიზმენთ. გამოცდილი ექიმების გუნდი გიპასუხებენ თქვენს ყველა მნიშვნელოვან შეკითხვაზე. ავერსის კლინიკა გიზმენთ. Საღამოშიტობისა მოგესალმებით თქვენ უსმენთ რადიო MedFM 103-ს, მე ვარ ეთერი პაპიეშვილი, ეთერშია გადაცემა ავერსის კლინიკა გიზმენთ. Ჩვენს რადიო მსმენელს გავაცნობ საინტერესო სიახლეს, რომელსაც ავერსის კლინიკა გვთავაზობს. ავერსის კლინიკაში ფუნქციონირება დაიწყო სიმსუქნის სკოლამ, რომელთან ერთადაც თქვენ შეძლებთ დაამარცხოთ სიმსუქნე ზედმეტი კვებითი შეზღუდვების გარეშე. 2015 წლის 1 მარტს 14 საათზე ჩატარდება უფასო გაცნობითი ლექცია სემინარი, რომელსაც სხვადასხვა დარგის პროფესიონალი ექიმები გაგაცნობენ სიმსუქნის რისკებსა და შემოთავაზებულ მკურნალობის მეთოდებს. Თითოეულ მსურველისთვის დიეტოლოგ ენდოკრინოლოგის მიერ შედგება კომპლექსური ინდივიდუალური სამოქმედო გეგმა, რომელიც მოიცავს ლაბორატორიული და ინსტრუმენტული კვლევების ფართო სპექტრს, ფიტნეს, საჭიროების შემთხვევაში ქირურგიულ მკურნალობას. ისწავლეთ ცხოვრების ჯანსაღ წესრიგის საშუალებითაც შეძლებთ თქვენთვის სასურველი ფორმის მიღწევასა და შენარჩუნებას. შეგახსენებთ, ლექცია სემინარი ჩატარდება 2015 წლის 1 მარტს 14 საათზე, მისამართი ვაჟა-ფშაველას გამზირი 27B. მსურველების შეწერა მიმდინარეობს კოლ-ცენტრის საშუალებით ტელეფონის ნომერზე 2500 700. დღეს კი გადაცემაში ვისაუბრებთ ისეთ საინტერესო თემაზე, როგორიც არის პლასტიკური ქირურგია, ესთეტიკური ოპერაციები და პლასტიკური ქირურგიის სხვა მიღწევები. ასე რომ გვისმინეთ ტალღაზე MedFM 103, მიიღეთ რჩევები გადაცემაში ავერსის კლინიკა გიზმენთ. გამოვაცხადებ სტუდიის ტელეფონის ნომერს 242 103. მსმენელ შეუძლია დარეკოს და კითხვა დასვას პირდაპირ ეთერში. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ავერსის კლინიკის პლასტიკური და რეკონსტრუქციული ქირურგი, მედიცინის აკადემიური დოქტორი ბატონი თეიმურას გურჯიძე. მოგესალმებით ბატონ თეიმურას, დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მოდით დღევანდელ ჩვენი საუბარი დავიწყოთ ზოგადად პლასტიკური ქირურგიით. რა არის პლასტიკური ქირურგია და რა მიმართულებებია მასში გაერთიანებული? მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობას გადაგიხდით მოწვევისათვის და საშუალებისათვის, რომ შემძლებოდა გავსაუბრებოდი რადიო მსმენელებს. რა შეიძლება პლასტიკურ ქირურგიას, პლასტიკური ქირურგია საკმაოდ დიდი დარგია, რომელშიდაც გაერთიანებულია სხვადასხვა მიმართულებები. პირველი, რასაც მსმენელი ყველაზე კარგად იცნობს და მთელ ამ სიტყვაში პლასტიკურ ქირურგიაში მოიაზრებს, ეს არის ესთეტიური ქირურგია, ანუ ოპერაციები, რომელიც მიმართულია უშუალო სხეულის ფორმის კორექციისთვის და მის გალამაზებას ემსახურება, როგორც მაგალითად რინოპლასტიკა, აბდომინოპლასტიკა, ლიპოსაქცია და ესე შემდეგ. თუმცა ეს ოპერაციები წარმოადგენენ პლასტიკური ქირურგიის დაახლოებით ერთ მეექვსედ ნაწილს. დანარჩენი ნაწილი პლასტიკური ქირურგიისა, ეს არის ტევნის ქირურგია, ეს არის მიკროქირურგია, ეს არის დამწრობის ქირურგია, ეს არის სხვადასხვა დეფექტების აღმოფხვრის ქირურგია, რომელშიდაც გამოიყენება მაგალითად როტირებული ნაფლეთები, მიკროქირურგიული ნაფლეთები და ესე შემდეგ. ამას ალბათ შემდეგ გავშიფრავთ, რა პაციენტისთვის, სამსვენელებისთვის უფრო მარტივად მისახვედრი და გასაგები რომ იყოს. და როგორია ბატონო თემურ პლასტიკური ქირურგიის ისტორია, მოკლედ რომ მოგახსენოთ? პლასტიკური ქირურგია, ეს უხსუვარი დროიდან მოდის. პირველი ინფორმაცია, რომელიც პლასტიკური ქირურგიის შესახებ არსებობს, ეს ინდუეთში ჩაისახა და ინდუელ მებრძოლებს საკმაოდ საინტერესო ფაქტია, ჩდიდნენ სხვადასხვა სხეულის წარზიდული ნაწილის მოკვეთით, მაგალითად ყურის მოკვეთით, მაგალითად წვირის მოკვეთით და შესაბამისად შემდეგ ამ ადამიანებს სჭირდებოდათ, რომ გაეკეთებინათ პლასტიკური ოპერაცია და ხელახლა შეექმნათ დაუშვათ წვირი. და პირველი ისტორიული ცნებები, ანუ ფაქტები პლასტიკური ქირურგიის შესახებ რინოპლასტიკისა ინდუეთიდან მოდის. თუმცა მე-20 საუკუნამდე პლასტიკური ქირურგია შედარებით უფრო იშვიათად გამოყენებადი დარგი იყო ერთეული შემთხვევები და მაშინ ძირითადად მამაკაცი პაციენტები მიმართულებდნენ
მართავდნენ ხოლმე პლასტიკურ ქირურგიურ ჩარევას. Ხოლო მე-20 საუკუნის უკვე 60-70-იანი წლებიდან მე-20 საუკუნის ბოლოს და დღეს 21 საუკუნეში პლასტიკური ქირურგია უკვე ძალიან ისეთ ფართოდ გავრცელებული სფეროა და ფაქტიურად ქირურგიის ძალიან დიდ ნაწილს მოიცავს. დღესდღეობით ქირურგიაში აღარ არის ფაქტიურად არც ერთი დარგი, რომელშიდაც რაღაც წვლილი არ შექონდეს პლასტიკურ ქირურგიას. Ეს თანამედროვე პლასტიკური ქირურგია, როგორც აღნიშნე, უფრო მე-20 საუკუნის ბოლოს ჩამოყალიბდა და მასში გაერთიანდა როგორც ესთეტიკური ქირურგია, ესე სხვა მისი შემადგენელი ნაწილები. Ანუ დღესდღეობით პლასტიკურ ავერსის კლინიკაში ფაქტიურად პლასტიკური ქირურგიის მთელი სპექტრია წარმოდგენილი. დავიწყებ ისევ ესთეტიკური ქირურგიით. Ну, საქართველოში ზოგადად ცნობილი თემა, ყველაზე ხშირი ოპერაცია, რომელიც კეთდება ესთეტიკურ ქირურგიაში, ეს არის რინოპლასტიკა. ეს უდაო არ მხოლოდ საქართველოში, არამედ კავკასიაში, ეს არის ყველაზე ისეთი ტკივნეული ზონა, ესე რომ ვთქვათ, რომელსაც მიმართავენ ხოლმე, რომელიც კორექციასაც მიმართავენ ხოლმე პაციენტები. ახლობით 80% ჩვენს ქვეყანაში ჩატარებული პლასტიკური ქირურგიული ოპერაციისა, ეს არის რინოპლასტიკა. რინოპლასტიკა ეს არის ცხვირის ოპერაცია, ცხვირის ფორმის შეცვლა, ანუ მივცეთ ის ფორმა, რომელიც უფრო აწყობს პაციენტს. Ну, это он, да, операции с რაც შეეხება პოსტოპერაციულ პერიოდს რინოპლასტიკის შემდგომს, ეს ფაქტიურად უნკივნეულო პაციენტისთვის რაოდენ ისე გასაოცრადაც არ უნდა ჟღერდეს, არის მცირე დისკომფორტი, რომელიც გამოწვეული ან ნახვევის, ან ტამპონის არსებობით ნესტუებში. მოგეწყობათ? თუმცა რაიმე ისეთი განსაკუთრებულ ჩივილებს პაციენტები, როგორც წესი, არ უჩივიან ხოლმე. ყველას ძალიან ეშინია რატომღაც ტამპონების ამოღება ცხვირიდან, რომელიც ფაქტიურად უმტკივნეულოა, და ამას თვითონ პაციენტებიც აღნიშნავენ ხოლმე, როდესაც ტამპონებს ამოიღებენ. ერთადერთი ყველაზე ისეთი დისკომფორტი, რომელიც პაციენტებს აღელვებთ, ეს არის სილურჯეების არსებობა და ფიქრობენ, ანუ კითხვებია ისეთი, რამდენად სწრაფად გაივლით. ფაქტიურად ორ კვირაში ყველა პაციენტს სილურჯე გავლილი აქვს. დღევანდელი არტაშანები, რომლებიც გამოიყენება პოსტოპერაციულად, გაცილებით კომფორტულია ვიდრე ის არტაშანი, რომელიც თაბაშირის გამზარდებოდა, თუმდაც რამოდენიმე წლის წინ ეს დისკომფორტიც მოხსნილი აქვს პაციენტს. ალუმინის პატარა ფირფიტა გამოიყენება. ჩვეულებრივი ტამპონების ნაცვლად ვიყენებ სილიკონის ტამპონებს, რომლის მეშვეობით პაციენტს სუნთქვაც შეუძლია, ასე რომ მაქსიმალურად გამარტივებულია პაციენტისთვის მომსახურების მიღება და პოსტოპერაციული პერიოდიც. თვითონ ოპერაციის დროს ტკივილს, რომ პაციენტი ვერ გრძნობს, ეს ცხადია, იმიტომ რომ ოპერაცია კეთდება ცალსახად ენდოტრაქეალური ნარკოზის, ანუ ზოგადი გაუტკივარების პირობებში, ადგილობრივი ანესთეზიით. რინოპლასტიკის ჩატარება, როდესაც საუბარი გვაქვს მთლიანად რინოპლასტიკაზე, ეს გამორიცხულია და მე ცოტა სკეპტიკურად ვუყურებ იმას, რომ რინოპლასტიკა ჩატარდეს ადგილობრივი ანესთეზიით. შესაძლებელია რაღაც მცირე კორექციის შეტანა, მაგრამ სრული რინოპლასტიკა გაკეთდეს ადგილობრივი ანესთეზიით, მე ვფიქრობ, და ძალიან ბევრი ავტორი ამას იგივე აზრისაა, რომ ეს ჩატარდეს ადგილობრივი ანესთეზიით. შეუძლებელია ფაქტიურად. ა
თუ ნებას მომცემთ პირველ კითხვას, ანუ მიმართულებები, რომლებიც პლასტიკურ ქირურგიაში გვაქვს კლინიკაში, ვერ მოახერხე ყველას ჩამოთვლო, ცოტა უფრო განავრცო ამ თემას და შემდეგ დაუბრუნდები. ანუ დარდარინოპლასტიკისა, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე პოპულარულია ესთეტიკური ოპერაციებიდან, თბილისში პოპულარულია ლიპოსაქცია, აბდომინოპლასტიკა, ესეც ესეთი ცნობილი თემა, ბლეფაროპლასტიკა შედარებით უფრო ნაკლები და მეორე ნაწილი უფრო დიდი ნაწილი პლასტიკური ქირურგიისა, რომელიც შემიძლია თქვა, რომ ერთ-ერთი ჩემი საყვარელი თემა, ეს არის მტევნის ქირურგია, ესა დაზიანებული ნერვების, პერიფერიული ნერვების მყესების ქირურგია, ეს არის ქირურგია, რომელიც მიმართულია სხვადასხვა პათოლოგიის აღმოსაფხვრელად. შემდეგი ნაწილი დამწრობის შემდგომი ნაწიბურების კორექცია, რომელიც შეიძლება იყოს როგორც ესთეტიური თვალსაზრისით, ისე დამაინვალიდებელი ნაწიბურების, ესე რომ ვთქვათ, მათი გამოსწორება ნაწიბურებისა, რომელთა აღმოფხვრის შემდეგ ძალიან დიდი დეფექტები რჩება ხოლმე და იქ საჭიროა რაღაც სხვა ადგილიდან აღებული ქსოვილის გადატანა, რომ სხეულის იმ ნაწილმა, რომელზედაც ეს ნაწიბურია, ნორმალურად ფუნქციონიროს და ესე შემდეგ. და რაც შეეხება კითხვას, რა ასაკიდან შეიძლება გაკეთდეს რინოპლასტიკა. რინოპლასტიკა, როგორც წესი, კეთდება ზრდასრულ ასაკში. ანუ ოფიციალურად, ბიოლოგიურადაც და კანონმდებლობითაც დასრული ასაკი მიჩნეულია 18 წელი. ზოგ შემთხვევაში შესაძლებელია გაკეთდეს 17 წლის ასაკშიდაც. უფრო ადრე ფაქტიურად მე არ შემხვედრია პაციენტი, ვისზედაც შესაძლებელი ყოფილიყო 17 წლის ასაკში, ან 17 წელზე დაბალ ასაკზე გაკეთდეს რინოპლასტიკა. ანუ რატო? დაბალ ასაკში პაციენტს, ადამიანს, ზრდა არ აქვს დასრულებული. გარდა იმისა, რომ ადამიანი გაიზარდოს, მისთვის აუცილებელია როგორც ძლოვანი ნაწილის, ანუ საყრდენ მამოძლავებელი ჩონჩხის გაზრდა, ისე რბილი ქსოვილების. შესაბამისად იზრდება და ფორმას იცვლის, ფორმირდება ცხვირი და მის შემადგენელი ნაწილები, ცვლები, ხრტილები, კანი, ესე შემდეგ და ესე შემდეგ. ამიტომ თუ ზრდა არ დაასრულა ადამიანმა, მას ჩატარებული ოპერაცია არ იქნება ისეთი ეფექტური, როგორც დასრულის შემთხვევაში. რადგანაც ოპერაციის შემდეგ ადამიანის ზრდას მაინც განაგრძობს და შესაბამისად ცხვირი, რომელზედაც ოპერაცია ჩატარდა, აუცილებლად შეიცვლის ფორმას და დეფორმირდება. თუ მოგმართავს პაციენტი, რომელსაც დავშოთ ჯერ არ შესრულებია 18 წელი, ან უბრალოდ შეუსრულდა 18 წელი, მაგრამ ესე ჰაბიტუს შეხედულებით ისე ბავშვურია და ეჭვგვეპარება, ხო, ეჭვგვეპარება, რომ დაასრულა თუ არა ზრდა. კეთდება ძალიან მარტივი კვლევა რენტგენოლოგიური, რომელიც შესაძლოა ხდება წინამხრის და მტევნის ცვლების გადაღება, თუ ძვალი თხრინად გაძვალებულია, რაც ვახ შემთხვევაში ოპერაცია გაკეთდება. თუ ძვალი ისე ვიზრდება, ანუ ჩამოყალიბებული არ არის ბოლომდე, ამ შემთხვევაში ოპერაცია გადაიდება რამოდენიმე თვით, რომ პაციენტმა დაასრულოს ზრდა. ყველაზე მარტივი გართულება შეიძლება იმ წუთში არანაირი არ იყოს, უბრალოდ გარკვეული პერიოდის გასვლის შემდეგ, როდესაც გაიზრდება ადამიანი, ცხვირი დეფორმირდება, აღარ იქნება ისეთი ლამაზი, როგორც ოპერაციის გაკეთების შემდეგ იყო. შესაბამისად არღირს ამ დროს ოპერაციის გაკეთება. და ბატონო, რა არის აბდომინოპლასტიკა? როდის არის ასრულები? კი ბატონო, აბდომინოპლასტიკა, ეს არის მუცლის წინა კედლის პლასტიკა. ლათინურად აბდომენ ნიშნავს მუცელს. საკმაოდ ხშირია საქართველოში, საკმაოდ ისეა გავრცელებული ცხიმიანი საკვები. ხინკალი ყველას გვიყვარს აბსოლუტურად, ძვადიც, ქაბაბიც, ხაჭაპურიც. შესაბამისად ეს ყველაფერი იწვევს, აისახება ჩვენს გარეგნობაზე, ხო? ნუ იშვიათად მეგულება ისეთი მოსახლე, რომელსაც ესეთი გემრიელად ქართულად მამაბაბურად არ უყვარდეს ვირთვება, ხო? შესაბამისად კი. ანუ როდესაც ოჯახი სადმე სასეირნოდ მიდის, აუცილებლად შემდეგ ან მეგობრების სიტყვაზე უნდა შევიდეს დაწესებულებაში, სადაც გემრიელ ხინკალს ან გემრიელ წვაც ამზადებენ, ხო? ნუ შესაბამისად თუ შემდეგ ადამიანი არ ხარჯავს ამ მიღებულ ენერგიას,
Când ai crezut schimbat, schimbat, imi zda mi-credut calea tu mama cât se adamia nici schiada schiua guarada grodeva calips pirlelici usucte bat calipreve este rotcot pechib mama cât se simsucne etrebat mutfli danes caluri da catsuri mama catsuri pipia casukhebis tu didi raudeno bit schimbic agrob da mutfli stina kedelze eșen de gitoves canis cadacimas gazrdas da mutfli Sina cadelze, dar nu ești nevăhol me partuki. Scan schimovani. Romelit, acum au dit disconfort, comunis, hovel driurt, hovre bași, cer misi tareba, dar și unde visim la sacma au turle, am așteptat mi-a făcut bine, dar mi-a nevisat stidin în cele. Pe mine o problemă, romelit. Absolut, fiziologia uria, e saris, mandilos nebi, romlepsac, orsulobis shemdgomi periodia, aktivurat, asive, astuara, 85% kalbatonebisa, aks, shedarebit upro, dasustebuli, muclis, cinakedeli, deci arbi, raudinobit, ganskimoni partuk. Es im. Să cauți rocoții, șemtgom, șiria, problema, rodisat, naziburi, romelic, trilobar, romelic, naziburi, deva, să cauți rocoții, șemtgom, deformația, sițul, scholme, muslis, cinakedel, zemitom, rom, es, ganakveti, kavle, burle, aimistuis, rom, șesul, să cauți rocoții, daiba, dușam, telibaușui, ta, ședarebi, tu, pronaklibe, daris, mimartuli, aimistuis, rom, postoperațiul, mihok, argi, ședegi, să cauți rocoții, sa sunt tauresia, ceam telibaușui, Pasticuri operații și ceadare visas, romigo, cargi, estetiuri, etc. Și asta va mi se midgome, bici, otagan, schole, burligos, plasticuri, chirurgie, situații de schoa, medicini, schoa, speros, țarmul matgenius. Aia și într-o și rodi să te seti problema, mi-martă tot hormone, abdominul plasticis, plastica sano, ciarbi, anisa, dat schimovanic, soilis, chirurgiul, moșerebas, operațiuli, gzit. Plus, să acum au tușirea, este pacientul și diastazis ar se vorba, dar e în urmă pacientul mai stuit, unii ci s-au desat, mă cum ar trebui să-l numesc, unii vor omi diastazis, mă cum anu, muclis, țina kedels, garda ca anisa dat schema, anu, sau el sa cum nis, muclis, kuntebi, țina gupis, kuntebi. Ola de seti, muclis, stori kuntebi, da, iribi kuntebi. Diastazis este aris, muclis, stori kuntebi, șoris, gacenili, este rotcoat defecti. Ჩაღრმავება დაშორებულია ერთმანეთს წინა სწორი კუნთები და ინტრაოპერაციულად ხდება ხოლმე აი ამ დიასტაზის გამაგრება რომ მუცლის ფარი უფრო სწორი იყოს უფრო ძლიერი იყოს და როგორც ესთეტიურად ისე ფუნქციურად უკეთესი შედეგი იქნას მიღებული პოსტოპერაციულად Cadetele Aversis Clinic ai sevătorșia, în șeca să-mi Aversis Clinic și siahli și sahab, Aversis Clinic și funcționire, ba da, iți o simsucni scola, am rămas la nerta, dați cu un șed slăbt, da, am arts hot simsucni, zedmetic, obiti și azbut, obi scareșe. Orietest hot medic, li spirul, marți tot hmețați, ceatar de ba, upaso ca ați nobiti lecție, seminari, romelzeți, hoada, hot argis, profesionali, echimebi, ca ați nobi simsucni, riscep, sada și motalaze, bun, curna lobis, metodeps. Titeul, surrealistui, dietolog, endocrinologist, mierșet, geba, complexuri, individualuri, samokmeto, gegma. Romelzeți, moițați, laboratoriul, da, instrumentul, levebis, parto, spectr, speedne, sagiro, obi, șem, hoa și chirurgiul, curna lobas. Isaulit, schorabis, ceansahces, risis, așualebitați, შეძლებთ სასურველი ფორმის მიღწევასა და შენარჩუნებას. Შეგახსენებთ ლექცია სემინარი ჩატარდება 2015 წლის 1 მარტს 14 საათზე მისამართი ვაჟებშაველას გამზირი 27B. მსურველების ჩაწერა მიმდინარეობს call center-ის საშუალებით ტელეფონის ნომერზე 2500700. დღეს კი გადაცემაში ვსაუბრობთ პლასტიკურ ქირურგიაზე. ჩვენი გადაცემის სტუმარია ავერსის კლინიკის პლასტიკური და რეკონსტრუქციული ქირურგი მედიცინის აკადემიური დოქტორი ბატონი Teimuras Gurgice, baton temurchon tsegan saubrobdit abdomen minoplastikaze da tu sheizoba kvitkhat aris tu ara shesadzlebeli abdomen minoplastikis da liposakciis ertro ertat gaketeba amori operatsiis.
Pentru că mi-a gândit că liposacția este operația, rodesați, intraoperații, mișoare, obit, teba, charbira, odin, obit, schimisa, amoreba, cancușa, schimisa, anexovilita. Am ori metodis și gaiertiani, băi, se rog, cu abdominul plastică, dar liposacții, și stați lebelia, dar s-a cum au trășit, îți leva horme, ukete, șemtreva, șete gepsa, vidre, izolire bula tare bula abdominul plastică, an izolire bula tare bula liposacții. Tunca ori urmat ca în scaci, tavi anti ciuene bebi, dar și stați lebelia, și sinii rog, țal țal că este eritat ca nu virenut. Magnam rodis, ar bila o denubit schimia, da grovili. Muslicina kedelze, rotesat abdominul plastica, ca sa ketebeli, am șunt heva și italian, cargia mi si se ha meva abdominul plastica, plastica sta in ședegistul al sasrisit. Ta post operațiul la tupro, ukete ședegistul al pacientului, vide sa cum autinul omortiv de bat reabilitații, periodi, și ahorteba upro ukete sa cum dinariops. Tiehta, bat, on tamur, kita vasavert, salian, mișnolovan, operația zondavi sa obrat, esaris, kertis formis șetsla. Ramdenat xiri am operatsis chat areba, anu ramdenat motkhovnadia da am operatsis shemdgom sheuzlia tu ara kalbatons zuzuti qebos bavshi. Ese igi, rats shexeba operatsiebs, romelic mimartulia kalis kerdis formis shetsvlaze, isini svadasva gvaria. Da, imis da mihvedit tu la problema atsuhebs mandilosan, sheizleba daqopili igos svadasva operatsiebat. Pirveli es aris augmentatsiuri mamoplastika, anu mamoplastika, rodesats xdeba gerdis motsulobashi, uprosorat tuzus motsulobashi gadideba. Meore operatsia es aris augmentatsiuri, redukciuri mamoplastika, rodesats დიდი ზომის მკერდი აქვს ადამიანს და ხდება მისი ინტრაოპერაციულად შემცირება და მესამე ოპერაცია ეს არის როდესაც როდესაც პაციენტს აქვს პოსტლაქტაციური ფტოზი ან ასაკობრივი ფტოზი და ამ შემთხვევაში ხდება ეგრეთ წოდებული მასტოპექსია ანუ შემთხვევაში პაციენტის ფტოზი და ინტრაოპერაციულად ხდება ოპერაციის დროს ხდება მისი აწევა. Ამ მეთოდის დროს შესაძლებელია აგრეთვე მისი შეხამება პროთეზის იმპლანტირებასთან და როგორც წესი ეს საკმაოდ კარგ შედეგებს იძლევა ხოლმე. თითოეული მათგანი რომ განვიხილოთ, აუგმენტაციური ნეოპლასტიკა როგორც წესი გაცილებით უფრო ხშირია ახალგაზრდა ასაკის მანდილოსნებში, ზოგიერთ დიდ ნაწილს მათგანს შვილიც არ აქვთ, ოჯახიც არ აქვთ შექმნილი, ამიტომ ძალიან წავით გას საკითხი იმისა რომ შვილოსნობის შემთხვევაში ქალს შეიძლება ძუძუთი კვებავს შვილი. Არის სხვადასხვა განაკვეთები რომლის მეშვეობითაც შესაძლებელია იმპლანტის ჩადგმა იმისთვის რომ მოხდეს მკერდის გადიდება. Თუ რომელ განაკვეთს გავაკეთებთ იმის მიხედვით შესაძლებელი იქნება ან არ იქნება შესაძლებელი დავუშვათ ბავშვის ძუძუთი კვება. Თუმცა ეს განაკვეთები რა თქმა უნდა თანხდება პაციენტთან ოპერაციის წინ. Და როგორც წესი მეც ყველა პაციენტს ვურჩევ ხოლმე პრეოპერაციულად რომ დაიკეთოს ის განაკვეთი რომელიც არ არღვევს სარძევი ჯირკვლის ანატომიას, ესე რომ ვთქვათ, და ლაქტაციის პერიოდში პრობლემას არ უქმნის პაციენტებს და როგორც წესი უმრავლესობა მას თანხდება ხოლმე. Თვითონ ოპერაცია არც თუ ისე ხანგრძლივია, დაახლოებით 40 წუთი ერთ საათს იკავებს განაკვეთიც, მაინც და მაინც დიდი არ არის, პირიქით შეიძლება ვთქვათ, რომ საკმაოდ პატარა 3-4 სანტიმეტრია, რომელიც პოსტოპერაციულად ფაქტიურად არ ჩანს. Ინდენად კარგად იფარება, რომ მისი შემჩნევა ფაქტიურად შეუძლებელია იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც ადამიანი მიდის დასასვენებლად ზღვაზე და საცურაო კოსტუმით თავშოთ ზეირნებს ან ბანაობს. Ძალიან იშვიათად ხდება ამ განაკვეთის შემჩნევა. რაც შეეხება მასტოპექსიას, მასტოპექსია ეს
operația კეთდება იმ შემთხვევაში, როდესაც ქალმა დაასრულა შვილოსნობა, მას ჰყავს ერთი ან უკვე რამოდენიმე შვილი, აღარ აპირებს შემდეგი ბავშვის გაჩენას და ასაკის მატებასთან ერთად ან ძუძუთი კვების პროცესის დამთავრების შემდეგ კერდმა დაიწია, მოხდა მისი ფტოზირება. წარმოიქმნა ჭარბი რაოდენობით კანი და ძუძუს ცხიმოვანი და ჯირკვლოვანი ნაწილი იმდენად მცირეა კანთან შედარებით, რომ ვიზუალურად ესთეტიურად გამოიყენება. ამ შემთხვევაში ხდება ხოლმე ძუძუს ფორმის კორექცია, მისი აწევა, დრილის აწევა, ჭარბი რაოდენობით კანის მოცილება და როგორც წესი ეს ოპერაცია ეხამება ხოლმე იმპლანტების ჩადგმას. ეს გვაძლევს საკმაოდ კარგ შედეგს, რომელიც საკმაოდ დიდ ხანს იწელება ეს შედეგი დროში და ესთეტიურადაც უკეთესად გამოიყურება. და მესამე ოპერაცია რედუქციული მამოპლასტიკა. ესა ოპერაცია, როდესაც მანდილოსანს აქვს ძალიან დიდი ზომის ძუძუს კერძი. იმდენად დიდია ზოგჯერ კერძის მოცულობა, რომ მისი ტარება ანდროსნებს უქმნის პრობლემას. აქვთ მუდმივი ხასიათის ტკივილი ბიჭებში, ტკივილად ხერხემალი იწვევს ხერხემლის გამრუდებას და ამ ოპერაციას გააჩნია როგორც ესთეტიური, ესე სამკურნალო მიმართულებაც, იმიტომ რომ კედის მოცულობის შემცირებასთან ერთად ეს დისკომფორტი, რომელიც გითხარით, თანდათან საკმაოდ სწრაფად მცირდება. ბოლო პაციენტს, რომელსაც ჩვენთან გაუკეთეთ და რედუქციული მამოპლასტიკა, ჯამში წონა კერდის არძევი ჯირკვლის თითო კერდიდან მოიკვეთა დაახლოებით 900 გრამამდე ქსოვილი. ეს საკმაოდ დიდი მოცულობაა და რთული სატარებელია მანდილოსნისთვის. კი, ახლა ბატონ თემურ, არსებობს რაღაც გარკვეული შეხედულებები, მოსაზრებები, რომ კერდის ოპერაცია ჯანმრთელობისთვის არის საზიანო და რაღაც დაუშვათ იგივე იმპლანტები და ასე შემდეგ არ არის სასარგებლო ჯანმრთელობისთვის. ანუ აი უკუჩვენებაზე, რომ ვთქვათ, დაუშვათ რა გართულებები შეიძლება გამოიწვიოს. პირველი რაზედაც შეიძლება ვისაუბროთ, ეს არის, რომ აუგმენტაციური დაუშვათ მამოპლასტიკის დროს, როდესაც ხდება იმპლანტის ჩადგმა, ქსორგანში აღმოჩნდება უცხო სხეული. მაგრამ სანამ ეს იმპლანტი მოხდება ჩვენ ხელში საოპერაციოში და შემდეგ უკვე რომელიმე ქალბატონის ორგანოში, ის გადის სერიოზულ შემოწმებას მწარმოებელი ფირმისგან და შემდეგ ამის შემდეგ ხდება ხოლმე ბაზარზე. ერთადერთი ფირმა, რომელმაც მასიურად გამოუშვა საკმაოდ იაფასიანი იმპლანტები და შემდეგ მოხდა მათი ყველაზე ამოღება რამდენიმე წლის წინ, ეს ცნობილი ფაქტია, ფრანგული ფირმა იყო ფიფი, ხოლო დანარჩენი იმპლანტები არანაირ გართულებას და პრობლემას არ ქმნიან. ჯანმრთელობისთვის ეს იმპლანტები აბსოლუტურად უსაფრთხო. თუმცა როგორც წესი, ყველა უცხო სხეულის გარშემო ორგანიზმში წარმოიქმნება ხოლმე შემოერთებული ქსოვილოვანი გარსი. ეს არის ორგანიზმის თავისებურებითი უნარი, რომ უცხო სხეული შემოფარგლოს. ეს შემოერთებული ქსოვილოვანი გარსი ზოგიერთ შემთხვევაში უფრო უხეშია, უფრო ცუდია და იწვევს ოგმენტაციური მამოპლასტიკის ყველაზე ესეთი ხშირი ქართულების წარმოქმნას, როგორც არის კაფსულარული კონტრაქტურა მაგალითად. კაფსულარული კონტრაქტურას თვითონაც რამოდენიმე ხარისხის არის, პირველი, მეორე, მესამე და მეოთხე ხარისხი. პირველი, მეორე ხარისხის შემთხვევაში მას არანაირი მკურნალობა ფაქტიურად არ სჭირდება და პაციენტი მხოლოდ იმყოფება მეთვალყურეობის ქვეშ. დანარჩენი ორი შემთხვევაში საჭიროა ხოლმე განმეორებითი ოპერაციის ჩატარება. თავცუხარად ესეა არსებული იმპლანტების ამოღება თავის წამოქმნილ კაფსულასთან ერთად და სხვა ფირმის იმპლანტის ჩადგმა.
Așa tu romeli implante bugamoli care ne ba, armi de vechi la reclame și ce am întâlnit, să amintim concretul firma sus etersi, verdeva să chelă pari să amă din firma germanului, franguli, da americului, romeli sat, romeli implante pe sacartul și șemudis, de pacient tanșe, tanhmebit, ce am încercat holme romeli ne concretul firmi implante. Atcuma unde ai implante bugamoli, smagal haris romde, atcuma unde da masă garantia si. Leva am zarmul beliu, mesari chartelobi este absolutul atu sabato. Tia, tii matloba bat antam urtalin sa interesa informatii este ista. Carta plasticuri chirurgii sa ra operatie bic etiteba tu coi intana versis. Am garda imestitul operatie bisa romelit chamut valut scuami martulobi bitugax. Tu bat amrat crown da. Ola zoi seti. Acum au trecut și la darul de operație, romelice operație, romelice și un tank clinica și cheteba, e saris operație, romelice minartulia, periferiul nervobis, ahdgenis, mimart. Ce nu smere lui Rosota, adulat ca de ertos, estetiul chirurgii, dar microchirurgie, de la patara așe sau al scava, că teptura aris nervita, așa într-o așa unde am mertos, atunci plasticul chirurg, să dai sud, ca și el va ca o gură ce de sus, la asta este rusat periferiul nervii, de sat plasticul chirurgii. Am numit dacă am martor periferiul nervii chirurgii, microchirurgie, să ai să ai plasticul chirurgii și am advenit din hațile, romelit, acum au dit, speros, moiți au stat, ușualut, eheba plasticul chirurg, sta arasua chirurg, se stal saha ce mizile au tcuat. Deci am vrea să ha nervi. Organul și are centralul de periferiul nervului sistem. Centralul nervului sistem este aris, tavistul, zurgistul, de Periferul nervului sistem are scoala is nervi, romelic am urit vinidan gamutis. Am urit vinidan gamusul nervi, gam caiulian tels organis, da, mi-am hedit tu satun da dam tabdo, sogi tabdo bat intep și sogi hels gaiulis, sogi pe, sogi gungerdis, muslisina kedel stai, se șemdec, de se șemdec. Radhaun da hoela ze hșirat, tazianii bat nervi, e saris zeda kiduris periferul nervi. Eu te vreau să dacă îi durebi, ce anicații le bătu pro activuri, activuri atunci la persoană care te bătu, chelit, da, să dacă îi durebi, ce se va mișca activuri, vreo curtezi, u proxirat, își jubu ne xolie, vidre pasiuri, vidre, ez dajja, am și trebuie să arți, arți am și am trebuie să iei, cam una clisida, xirat zi ande vreo atunci am dus să dacă îi durebi, să dacă îi durezi, arți am unde nu ești, coala ze activuri, ești rotcat, nici nu l-au aniru, coala ze xirat da zi ande bătu niru, ești rotcat, te sari sami, niru, șuatana. Ideea cu asta scrivis nervi. Titelul în Bagdan Saks, Tavisi, concretul lui funcția, da, amatui muzrobi și srule bazearian, pasuhis în cheblev. Hai să cuciu atana nervi, te zaris nervi. Când am cuciu să tarșe la reclame, struata reclame și am de cadă, uite, titelul lui subcriptet al organhiloze. Argadar tot usmine, radio MDFM, asi de sams, tot așa și te-au plăcut, David. Cadet semnă versus clinica Isavetarșia, ciuns radium smenel și avaxanebrom, trevandel ciuni cadet semistema plasticuri chirurgia, ciuni cadet semistul Maria versus clinicis plasticuri de reconstrucțiuli chirurgii medicinii sa academiului doctorii patonii Teimură Scurgiță, paton temur ciuni țăram s-a obrobdit centralul nervul sistema se, periferiul nervul, centralul unde au stătă cadă audit periferiul nervul sistema se, titeul matganirom, protetalurat, ca nu hrăluat, țăram cu Vedem, am nevoie să o vreau de cele care dure șuata, n-a scris da, da, cu snerul, iar șuata n-a nervi. Când am văzut asta, le-am spus, eu mi-au rămas ametit, s-a aflat, trebuie să-i ratiti, dar se ne-a ristit și roca sa gebihos, dar mi-a stat zile pe șem, trebuie și am samtit și când am văzut că ara, asta mi-a otretit, n-a revars. Ida cu snerul, ai nervi, mi-a otretit, mi-a hutetit, holos, că e snerul, pe lui, dar mi-a otretit, s-a vândut zeta, dorsalul zeta, piridane, se rotcot. Tu romeli, mi-a nervi, zi, am de bășe, s-a blamisat. Imat gilze, romeli, s-a ai nervi, s-a tu, i snerul, nu știu, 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 nu ști
გამოვარდნილი რაღაც მოტორული ფუნქცია, ანუ რაღაც მოძრაობის შესრულება კიდურს არ შეუძლია. შუათანერვის დაზიანების შემთხვევაში ეს არის პირველი და მეორე თითის მოხრის შეუძლებლობა, ანუ თითები აქვს ესეთ გაშლი მდგომარეობაში და ამათი მოხრა შეუძლებელია. იდაკვის ნერვის დაზიანების შემთხვევაში მეოთხე და მეხუთე თითი, ანუ ნეგატივი და არათითი იმყოფებიან მოხრის მდგომარეობაში, მტევანზე კუნთებია ატროფირებული და გაშლა ამ ორი თითისა შეუძლებელია. ჩვენ მედიცინაში ვეცახით მას კატის ფრჩხალისებურ ხელს. და მესამე, სხივის ნერვის დაზიანების შემთხვევაში შეუძლებელია მაჯის მტევნის და თითების გაშლა და ადამიანს ხელი მტევანი ჩამოკიდებული აქვს. ეს ძალიან დიდ დისკომფორტს ქმნის რომელიმე მათგანის დაზიანება. Da, imis მიხედვით თუ რა დროა გასული ამა თუ იმ ნერვის დაზიანებიდან კურნალობა შესაბამისად განსხვავებულია. Arian da arian aris დაზიანებები რომლებიც უშუალოდ რაღაც დაავადებით არის გამოწვეული, თამას პერიფერიული ნეიროპათიები ეწოდება და არიან დაავადებები რომლებიც მექანიკური ზემოქმედებით ან რაიმე ტრავმით ან ქიმიური აგენტის მოქმედებით ხდება ხოლმე მათი დაზიანება. Რაც შეიძლება უშუალოდ ნერვების დაავადების პერიფერიული ნეიროპათიებს, ყველაზე ისეთი ხშირი გავრცელებული ნეიროპათია არის ორი, ერთს ქვია მაჯის გვირაბის სინდრომი, მეორეს იდაკვის გვირაბის სინდრომი. გასაგები რო გახდეს ადამიანებისათვის, მაჯის გვირაბის სინდრომი ეს არის შუათანა ნერვის დაზიანება და თითქმის ყველა ძალიან ბევრ ქალბატონს აწუხებს მენოპაუზის შემდგომ პერიოდში. ან შეიძლება ეს სტანდარტული იყოს ორსულობასთან, ან ორსულობის შემდგომ პერიოდში. Და რა ჩივილები აქვს ესეთ დამახასიათებელ? დაბუჟების არსებობა პირველ, მეორე, მესამე და მეოთხე თითის ნახევარში. ათვლა დავიწყოთ ისევ ცერა თითიდან. დაბუჟება როგორც წესი იწყება ღამით, როდესაც ყველას ძინავს და მთელი ღამის განმავლობაში ესეთ ადამიანებს ხელი ან აწეული აქვთ მართლა, ან ჩამოშვებული აქვთ, ან ისრესენ და ისეთი ძლიერი ტკივილია, რომ ადამიანებს ფაქტიურად არ სძინავთ. ეს დაბუჟება თანდათანობით გადადის ტკივილში და ზუსტად იგივე სახის ტკივილი ვითარდება იგივე დროს, რა დროსაც იყო დაბუჟება. შემდგომი ეტაპი დაავადებისა, ეს არის უკვე აღნიშნული ჩივილების დღისითაც გამოვლენა, ანუ მუდმივი ხასიათის ტკივილი, რომელიც ფაქტიურად არ ემორჩილება ტკივილ გამაყუჩებელ თერაპიას და პლუს დაბუჟების არსება. პლუს ამასთან ერთად, ამ ყველაფერს თან ერთვის მცირე ნივთების აღების შეუძლებლობა, მაგალითად წერის გართულება, მაგალითად ღილის შეკვრა, მაგალითად ნიმში ძაფის გაყრა და ესე შემდეგ. ესეთი დაავადების დროს, როგორც წესი, პაციენტები დადიან სამკურნალო დაწესებულებებში, იღებენ ანალიზს, რომლებიც ძალიან მოყვართ, ესე რომ ვთქვათ, პროთრომბინის ანალიზები. მათი სიტყვებით ვამბობ, პროთრომბინი ნორმაში მაქვს. არანაირ კავშირში პროთრომბინთან ის დაავადება არ არის. ეს არის შუათანა ნერვის მოძღვრება და უბრალოდ მაჯის არხის დონეზე. და მეორე მსგავსი დაავადება, ეს არის იდაკვის გვირაბის სინდრომი, როდესაც მეოთხე მეხუთე თითი დაბუჟებულია, მოხრილია, გაშლა შეუძლებელი. მას სხვანაირად მძღოლების დაავადებას ეძახიან, რადგანაც მძღოლებს უყვართ იდაკვზე დაყრდნობილი ჯდომა საჭესთან და შესაბამისად ამ დროს ხდება ხოლმე იდაკვის ნერვის დაზიანება, მოძღვრება და ამ ჩივილების წარმოქმნა. ერთ შემთხვევაშიდაც და მეორე შემთხვევაშიდაც თუ დაავადება ახალი დაწყებული, ანუ საკმაოდ ადვილად კონსერვატიულად წამლებით შეიძლება უშველოთ. ამ წამლების გარეშე უბრალოდ სპეციალური ფიქსატორების გაკეთებით უმკურნალო მას. როდესაც უკვე დაავადება საფშორსასული ფორმა, ამ შემთხვევაში მას სჭირდება ოპერაციული მკურნალობა და პლუს კიდე სხვა დამატებითი მეთოდები მკურნალობის. და მკურნალობაზე მივედით ბატონთან ერთად ავერსის კლინიკაში. Რა სთავაზობთ ესე პერიფერიული ნერვის დაზიანებულ? ანუ მეორე პაციენტები, რომლებიც არ მოთქვამს, ეს არიან მექანიკურად დაზიანებული პაციენტები, რომელთაც მექანიკური დაზიანება აქვთ ნერვის. ამ შემთხვევაში იმის დამიხედვით, თუ რამდენი დროა გასული დაზიანებიდან, მკურნალობის მეთოდია განსხვავებული. პირველი, თუ პაციენტი მოგმართა დაზიანებისთანავე, მას ჩაუტარდება სასწრაფო გადაუდებელი ოპერაცია და იმ წუთშივე მოხდება ნერვის მთლიანობის აღდგენა. ამ შემთხვევაში შედეგი გაცილებით უფრო უკეთესია, ვიდრე ცოტა უფრო დაგვიანების შემთხვევაში, რადგან რაც უფრო მეტი დრო გადის, ნერვის დეგენერაცია, ანუ იმ ნაწილის გადაგვარება, რომელიც დაზიანების ქვემოთაა, მით უფრო ვრცელდება, ისე რომ ვთქვა, და უხეშ სახეს იღებს.
შემდეგი ეტაპი ეს არის შემდეგი ჯგუფი პაციენტების ეს არის ჯგუფი პაციენტების რომელთაც დაზიანებიდან ნერვის დაზიანებიდან არ გასულა 6 თვეზე მეტი ამ შემთხვევაში აზრი აქვს ნერვზე უშუალოდ ნერვის აღდგენაზე მიმართულ ოპერაციის ჩატარებას ლიტერატურული მონაცემებით კლავით ეს დადასტურებულია რომ 6 თვეში აღდგენილი ნერვი აღდგენს იმ ფუნქციას რომელიც თავდაპირველად ჰქონდა შესაძლებელია 100%-ით არა მაგრამ მასთან მიახლოებული თუ გასულია 6 თვეზე მეტი იშვიათი გამონაკლისების გარდა ნერვზე ოპერაციის ჩატარებას აზრი არ აქვს ნერვის აღდგენასთან დაკავშირებით ამ შემთხვევაში ხორციელდება ხოლმე რეკონსტრუქციული ოპერაციები ანუ ხდება წესების გადართვა ესე რომ თქვა ჯართელი მხრიდან დაზიანებულ მხარეს ანუ თუ დაუშვათ დაზიანებულია სხივის ნერვი და ხელი ხელის მდევანი ჩამოკიდებული ამ შემთხვევაში მომხრიალი მწესები გადადიან გამშლელების ადგილზე და პაციენტს შეუძლია ხელის გაშლა პაციენტს შეუძლია რაღაც ნივთების აღება და იგი უბრუნდება ფაქტიურად ჯართელი ცხოვრების წესს და ესენი იმდენად ეფექტური ოპერაციებია რომ ფაქტურად ძალიან მაღალი პროცენტით იძლევიან კარგ შედეგებს პოსტოპერაციულ პერიოდში. დაახლოებით 100%-თან მიახლოებული. დიახ და მე ისევ დაუბრუნდები ჩემს კითხვას ბატონ თამარ, რა ოპერაციები კეთდება ავერსის კლინიკაში მათი დაზიანების შემთხვევაში და რამდენად ეფექტურია? ანუ რასაც წევანს აღვრობდი, კეთდება ნერვის ფრიანობის აღდგენა, კეთდება ნერვის რეკონსტრუქცია, კეთდება ნერვის ერთი ნერვიდან მეორე ნერვზე გადართვა საჭიროების შემთხვევაში და კეთდება ნერვის დაზიანების შემთხვევაში მყესების გადართვა ჯართელი მხრიდან დაზიანებულ მხარეს ესე რომ თქვა. აი იმას რასაც ჩვენ ესე ფართოდ და ვცლად ვისაუბრეთ ამ ეს ყველა ოპერაცია კეთდება ავერსის კლინიკაში და რა თქმა უნდა ფაქტურად თელი სპექტრი მოცულია მიკროქირურგიის. დიახ და ფინანსდება თუ არა აღნიშნული ოპერაციები საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით? საყოველთაო ჯანდაცვა მინდა გითხრა თუ ერთ-ერთი ძალიან კარგი პროექტია რომელიც დღესდღეობით ხორციელდება საქართველოში და მე სრულად შემიძლია დავეთანხმო იმ ადამიანებს ვინც ამ პროექტს აქვს იმიტომ რომ უამრავ ადამიანს მიეცა საშუალება რომ კურნალობა ჩაეტარებინა ანუ ოპერაციების ნაწილი რომელზედაც ჩვენ ვისაუბრეთ ესთეტიური ოპერაციები რომელიც გალამაზების სკენაა მიმართული ის ოპერაციები რა თქმა უნდა არ ფინანსდება მაგრამ ოპერაციები რომელიც მიმართულია ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებისაკენ რა თქმა უნდა ცალსახად ფინანსდება და დიდი წვლილი მიუძღვის მდგომარეობაში ჩვენ სახელმწიფოს დიახ და დაახლოებით რამდენი პროცენტს აფინანსებს? ეს ინდივიდუალურია, ამ პროცენტის განსაზღვრას ახორციელებს სახელმწიფო, ჩვენ სამწუხაროდ მასში არ ვართ ჩართული, თუმცა იმის დამიხედვით თუ რომელ სოციალურ ფენას მიეკუთვნება ადამიანი, დაფინანსების პროცენტით განსხვავებულია. სოციალურად დაუცველებთ გაცილებით მაღალი პროცენტით, ამ სრულად უნდა ზღაურდებათ 36-მეტე დაგენილების მქონე პაციენტებს 70% სახელმწიფო ღირებულებისა უნასხავრდებათ. დიახ ბატონ თემურ და ჩვენ დაგვრჩა კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო საკითხი ქირურგიის. ეს არის დამწრობის შემდგომი პერიოდი, ანუ ნაწიბურები, დეფორმირებული ადგილები და ასე შემდეგ. ხდება თუ არა ამის ოპერაცია? თქვენთან რა მეთოდებით ხდება ეს ოპერაცია და როგორია მისი შესაძლებელი რაც შეეხება დამწრობის შემდგომი ნაწიბურების აღმოფხვრას ისინიც განსხვავებულია თავიანთი ხარისხის და სირთულის მიხედვით ლოკალიზაციის მიხედვით ამ შემთხვევაში ნახან კიდურებზე ვსაუბრობდით შეგვიძლიათ ეს განავრცოთ ისე კიდურებს დაუბრუნდეთ იმიტომ რომ კიდურები საკმაოდ ხშირად ხდება ხოლმე თერმული დაზიანება თუ დაუშვათ პაციენტს გამოწვეული აქვს აქვს დამწრობის შემდგომი ნაწიბური იმის დამიხედვით თუ
თუ რაზომისა და რამდენად გავრცელებულია შეიძლება ოქმნიდეს სხვადასხვა პრობლემას. ერთი შეიძლება იყოს ესთეტიკური პრობლემა და მეორე შესაძლებელია ეს იყოს ფუნქციური პრობლემა. ესთეტიკური პრობლემის შემთხვევაში როგორც წესი ნაწიბურები მაინც და მაინც დიდი ზომის არ არის, საკმაოდ პატარაა და მათი კორექცია გაცილებით ადვილადაა შესაძლებელი. მაგრამ როდესაც დიდი ზომის ნაწიბურებია, ეს დიდი ზომის უხეში ნაწიბურები წარმოქმნიან კონტრაქტურებს. ანუ Teorema de aușat mohrilia de misit așa შეუძლებელი იმის გამო რომ ნაწიბური ეკაჩება უხეშად რა თქვა. Ან გაშლილ მდგომარეობაშია და მოხრა შეუძლებელი. Ან ნაწილობრივაა მოხრილი სიტყვაზე და გაშლა შეუძლებელი. Იმ შემთხვევაში თუ რომელი ხარისხია დაზიანების რამდენად რთულ მდგომარეობაში იყოფა ფუნქციურად კიდური ოპერაციებიცაა განსხვავებული. Ყველაზე მარტივი ოპერაცია, რომელიც შესაძლებელია ჩატირდეს ნაწიბურის მქონე შემთხვევაში არის ნაწიბურის ამოკვეთა და შემდეგ თანდათანობით რთულდება. ეს არის ზ-პლასტიკა, შეიძლება იყოს ვ-პლასტიკა, სპეციფიური ტერმინები, შეიძლება იყოს სხვადასხვა ნაფლეთის გადმოტანა, სხვა მიმდება, სხვა ადგილიდან დავშვათ მუცლის სიმაგრიდან, დავშვათ გულკერდის უკანაზე და პირიდან, დავშვათ მეორე ხელიდან და ესე შემდეგ. Ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ რა ზონის და რა ხარისხის დამძრობა აქვს პაციენტს ჰქონდა მიღებული. Და რამდენი შეიძლება ოპერაციების ჩატარება? Statistica zustat cam ocupului aramux, tunța, ortenobis, șentrovești, tak mult șirie, holmide, niște amihedit tura, sirturnis pacienti, o scoadă scoasă, ahis operația, utar de bais romul, zădat, pentru că am din nimic tot stinge să ofrit. Dăm trobișem trovași, ce-i stradium smenul, trobim provocat să stau usnat, este că dăm trobișem trovași, ce-i utlet mimarton aversist, ca lumea asta. Atkma unde? Iahta, oala sahis, chirurgiu, rogoți plasticuri, se reconstrucție, chirurgia, smum sahure, basmi, rebe. Atkma unde, imis mihedut, tu, ora, čareva, da, știi de pe mas, congratulat, te talurat, și abuzle, ca nu martot, da, avuxnat, ra, unde ca urcă, testa, rogorim, cum nu-l va unde ceauta, ესთან მიიღებს მაღალ კვალიფიციურ სამედიცინო დახმარებას. მე აქვე გამოვაცხადე ბავერსის კლინიკის მისამართს, ეს არის ვაჟა-ფშაველას 27B, საინფორმაციო სამსახური 2500-700 დაინტერესების შემთხვევაში შეგიძლია დარეკოთ და მიიღოთ შესაბამისი კონსულტაცია. ბატონთან ჩვენი გადაცემა უკვე დასასრულს უახლოვდება და რა იქნება თქვენი რჩევა რადიო მსმენელისთვის. გაუფრთხილდნენ ჯანმრთელობას. ძალიან დიდი მადლობა ბატონ თემურ გადაცემაში სტუმრობისთვის, იმისთვის რომ მოიცალეთ, ვიცით თქვენი დაწესებული. იმისთვის რომ მოიცალეთ და გვესტუმრეთ და გვესაუბრეთ ძალიან საინტერესო თემებზე. Მე კი ჩვენს რადიო მსმენელს შევახსენებ პავერსის კლინიკის სიახლის შესახებ. ავერსის კლინიკაში ფუნქციონირება დაიწყო სიმსუქნის სკოლამ, რომელთან ერთადაც თქვენ შეძლებთ დაამარცხოთ სიმსუქნე ზედმეტი კვებითი შეზღუდვების გარეშე. 2015 წლის 1 მარტს 14 საათზე ჩატარდება უფასო გაცნობითი ლექცია სემინარი, რომელზეც სხვადასხვა დარგის პროფესიონალი ექიმები გაგაცნობენ სიმსუქნის რისკებსა და მკურნალობის შემოთავაზებულ მეთოდებს. თითოეულ მსურველისთვის დიეტოლოგ ენდოკრინოლოგის მიერ შედგება კომპლექსური ინდივიდუალური სამოქმედო გეგმა, რომელიც მოიცავს ლაბორატორიული და ინსტრუმენტული კვლევების ფართო სპექტრს, ფიტნეს საჭიროების შემთხვევაში ქირურგიულ მკურნალობას. ისწავლეთ ცხოვრების ჯანსაღ წესრიგს, საშუალებითაც შეძლებთ თქვენთვის სასურველი ფორმის მიღწევასა და შენარჩუნებას. შეგახსენებთ, ლექცია სემინარი ჩატარდება 2015 წლის 1 მარტს 14 საათზე. მისამართი ვაჟა-ფშაველას გამზირი 27B. მსურველების ჩაწერა მიმდინარეობს კოლ-ცენტრის საშუალებით ტელეფონის ნომერზე 2500-700. ასე რომ დაამარცხეთ სიმსუქნე ავერსის კლინიკაში, მე კი მომავალ 4 შაბათამდე გემშვიდობებით. გვისმინეთ ყოველ 4 შაბათს 18 საათზე ტალღაზე MDFM 103. მიიღეთ რჩევები თქვენი ჯანმრთელობისთვის მაღალკვალიფიციური ექიმებისგან გადაცემაში ავერსის კლინიკა გისმენთ.